წვიმა გოგონა ყვითელ დასაცმელში და ადგილი სადაც ბავშვებს ცოცხლად ჭამენ. ეს ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ინდი თამაშის Little Nightmares სიუჟეტი, რომლის მესამე ნაწილი გამოვიდა და სანამ ამ ნაწილს ვითამაშებთ, მანამდე თამაშის ისტორია მიმოვიხილოთ. ვისაც სპოილერებს გეშინიათ ასკროლეთ, ხოლო დანარჩენმა გამოიწერეთ ჩემი გვერდი და დავიწყოთ. თამაშის პირველი ნაწილი წყობა გემიდან, სადაც ეს ყვითელ დასაცმელი გოგონა იყვიძებს. ეს გემი, სადაც ბავშვები ტყვეობაში ყავთ და ამ ბავშვებს ცოცხლად ჭამენ. გოგონას სახელია 6, ანუ 6 და ის მთელი თამაში იდუმალი ქალბატონისგან გაქცევას ცდილობს. თამაშის მომენტში უნდა გადალახოთ ბევრი დაბრკოლება, შეხვდებათ ბევრი თავსატეხები და რაც მთავარია, თამაშს აქვს ძალიან მაგარი ატმოსფერო, თავის ძალიან მაგარი საუნდები და ყველას გირჩევთ ამის თამაში დიდ ეკრანზე ბოლომდე აწეული ხმით. თამაშის ბოლოს იდუმალ ქალბატონთა შერკინება გვიწევს, ჩანს რომ 6 ანუ 6 ამ ქალბატონს ამარცხებს და ბოლოს თვითონ იქცევა იმ ქალბატონად, რისიც ყველაზე მეტად გვეშინოდა და რასაც მთელი თამაშის განმავლობაში გავუბრუნდით. თამაშის მეორე ნაწილი უბრალოდ პირველი ნაწილის პრეკველი, ანუ ისტორია ხდება იქამდე, სანამ თამაშის პირველი ნაწილი არის. მეორე ნაწილის მთავარი გმირი არის ბიჭუნა სახელად მონო, რომელსაც თავზე გაზეთის კუდი ახურავს და ის 6 ანუ 6-თან ერთად ცდილობს გაიქცეს ამ საშინელ გარემოს. საინტერესოა ის ფაქტი, რომ ამ ნაწილში ადამიანები ტელევიზორებით არიან შეპყრობილი, რაცა ტელეანძის და ტელევიზორის საშუალებით ცდილობს მათ გაკონტროლებოს. სწორედ აი ესეთ ხალხს, რომელიც კონტროლის ქვეშ არის, უნდა გავიქცეთ ამ ნაწილში და მთავარი ბოსი ბოლოს, რომელიც ხვდება ეს Thin Man-ი. ფინალში მონო ცდილობს 6-ის გადარჩენას, თუმცა 6 მას ბოლო მომენტში ხელს გაუშვებს და მონოც წვდიაჩი გადაეშვება. დროის გასვლის შემდეგ მონო თავად ხდება Thin Man-ი. ანუ აქაც ისტორია ციკლურია, მონო ხდება ის, ვისაც მთელი თამაშის განმავლობაში გავუბრუნდით. Little Nightmares 3 უკვე გამოსული არის, მისი შეძენა დისკის სახით PlayStation Store-ში შეგიძლიათ და თქვენ რა სიტყვით თუ გსურთ გავაგრძელო მსგავსი ტიპის ვიდეოები, დამიწერეთ კომენტარებში.